მინდა დღეს გავაკეთო განცხადება და ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ებრძვიან საქართველოში სოკოებივით მომრავლებული მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ჩვენს მოქალაქეებს, არა დაგიდევენ არავის ასე თქვათ პრობლემას, მათ შორის ცნობილი ადამიანების, რომლებიც ნდობით არიან ამ ორგანიზაციებისადმი გამშვალული. ის თაღლი თური სქემა, რომლითაც ისინი მოქმედებენ, ძალიან ბევრ ოჯახ შეეხო საქართველოში და ერთ-ერთი, რომელსაც მე თქვენ დღეს გეტყვით, ეს არის კლასიკური მაგალითი, თუ როგორ შეიძლება ითქვას გაკოტრებამდე და თვითკვლელებამდე მიყავთ ამათ ადამიანები, როგორ ექცევიან ისინი იმ ადამიანებს, რომლებიც გადაწყვეტავენ, რომ მათი ასე ვთქვათ მომსახურებით ისარგებლონ. დღეს მინდა შევეხო ფაქტს, რომელიც შეეხო ცნობილ ქართველ ვეტერან ფეხბურთელს ბატონ გოჩამაჩაიძეს, რომელიც თქვენთან ჩემთან ერთად არის ახლა წარმოდგენილი. თქვენ ახალგაზრდა თაობა ხართ და შეიძლება არ გახსოვთ, მაგრამ ეს ის კაცია, რომელმაც ქართულ ფეხბურთს მთელი თავისი შეგნებული ახალგაზრდობა შესწირა, თავისი დიდი გვარის მაჩაიძეების, მანუჩარი და გოჩამაჩაიძე საქართველოს უდიდესი სიხარულის მონტანები იყვნენ აწლეულების მანძილზე და ისეთივე კარგი ადამიანი რჩება ის ცხოვრებაში. მან გადაწყვიტა, რომ დაეწყო ინდივიდუალური ბინადჩენებლობა, დააფუძნა ინდივიდუალური ბინადჩენებლობის ამხანაგობა ლომა, რომლის დამფუძნებელი და თავმჯდომარე თავად არის, ეს არის სპორტის სასახლის უკან მიროტაძის 13 ნომერში და 2011 წლის ასე ვთქვათ სექტემბრიდან დაიწყეს შენებლობა, ორი თვის განმავლობაში ააშენეს ფუნდამენტი და შემდგომ დღის წესრიგში დადგა ასე ვთქვათ ფინანსური რესურსების მოზიდვა, რომელიც აუცილებელი იყო ამ შენებლობის მრავალფუნქციური ასე ვთქვათ მრავალსართულიანი კორპუსის ასაშენებლად. მან მიმართა სვის კაპიტალს, როგორი ნაცნობი და ასე ვთქვათ სახელიანი კომპანია არის საქართველოში მოგეხსენებათ და მასთან გააფორმა ხელშეკრულება იპოთეკის შესახებ, სადაც საიდანაც ერთი წლის განმავლობაში 2011 წლის ნოემბრიდან 2012 წლის ნოემბრამდე სვის კაპიტალისაგან ინდივიდუალური ბინადჩენებლობის ამხანაგობას უნდა აეღო 1,79,000 ამერიკული დოლარი და ამისთვის უნდა გადაეხადა 24%-იანი სარგებელი, თვითონ 24%-ით უკვე ასე ვთქვათ საკმაოდ მაღალი პროცენტია, მაგრამ ამაზე წავიდა ეს ინდივიდუალური ბინადჩენებლობის ამხანაგობა, იმიტომ რომ იქ ბინების მშენებლობის შემდგომ გაყიდვის არანაირი პრობლემა არ იყო და ასე ვთქვათ ზემოგებაზე არ ფიქრობდნენ მოგებაზე, ამიტომ ეს ხელშეკრულება, მაგრამ აქ იწყება თაღლითური სქემის ასე ვთქვათ პირველი გასაღები, როდესაც სვის კაპიტალმა ხელშეკრულების გასაფორმებლად ბატონ გოჩასთან შეთანხმებით მოიწვია კომპანია არქი, რომლის იურისტებმაც შეადგინეს აღნიშნული სესხის ხელშეკრულება. უნდა გითხრათ, რომ ეს იყო მათი რეკომენდირებული, იმიტომ რომ გოჩა თვითონ არ არის იურისტი და ასე ვთქვათ ისარგებლა მათი ნდობით. რეალურად ეს იყო თვართმაქცური შეთავაზება და მოხდა ისე, რომ ამ კომპანიამ, არქიმ, გაუფორმა ხელშეკრულება. აქვე უნდა აღნიშნო, რომ ამ მომსახურებაში ინდივიდუალური ბინადჩენებლობის ამხანაგობამ არქის გადაუხადა $26,000, ანუ სვის კაპიტალმა თვითონ შესთავაზა კომპანია, რომელიც მოუმზადებდა ამ ხელშეკრულებას, რომელიც იქნებოდა მისაღები ორივესთვის, ფული გადაიხადეს $26,000 და ეს ხელშეკრულება პერსპექტივაში შემდგომ აღმოჩნდა აბსოლუტურად კაბალური შეფესე, ასე ვთქვათ, ლომასათვის. უფრო მეტიც, როდესაც ხელშეკრულება ფორმდებოდა, თუ რამე შემეცვლა ბატონ გოჩა ჩაერთვება, მაგრამ ჯობია მე რომ დავამთავრებ, ალბათ კითხვები გექნება და მასაც დავუსვათ კითხვებს. როდესაც ფორმდებოდა ხელშეკრულება ბოლო დღეს, არქის დირექტორმა ბატონმა წულაიამ, ხასუსმამ, რომელიც დღეს უკვე არქის დირექტორიც არის და სვის კაპიტალის დირექტორიც არის, მაშინ სვის კაპიტალის დირექტორი იყო უილიამ ჯეიმს სიმსონი, მაშინ როცა ფორმდებოდა ეს ხელშეკრულება, მაგრამ დღეს ორივეს კომპანიის ხელმძღვანელი არის ეს ასე ვთქვათ წულაია. წულაიამ განუცხადა ბატონ გოჩას, რომ თუ ის 72 კვადრატულ მეტრ ბინის ფარს არ დაუთმობდა ვინმე მოქალაქე ლეილა მინაშვილს,
მაშინ ის სვის კაპიტალთან არ გააფორმებინებ და ხელშეკრულებას. ანუ აქაც შეიძლება ეთქვას მარწუხებში მოაქციეს ინდივიდუალური ბინაჩვენებების ამხანაგობა და მისი ხელმძღვანელი ბატონი გოჩა, რაზეც დათანხმდა ბატონი გოჩა, გაუფორმა ბინა, შემდეგ როგორც ირკვევა, ამ ბინის გარდა კიდე სხვა ფართები დაათმობინეს, მოკლედ დაიწყო ხელშეკრულება მოქმედება, თავიდან ორი ტრანში ყოველთვიურად $80,000 უნდა გადაეხადა და მხოლოდ ორი თვე გადაიხადა, შემდეგ თვეების განმავლობაში ტრანს არ იხდიდნენ, იქვე ხელშეკრულებაში ჩაწერეს, რომ თუ ლომა, ანუ ბატონი გოჩას კომპანია არ გადაშიასრულებდა პირობებს, მაშინ 24%-იანი სესხი გახდებოდა 48%-იანი. მაგრამ იქვე არავითარი ვალდებულება არ არის ხელშეკრულებაში ჩადებული, თუ რა ვალდებულება ეკისრება სვის კაპიტალს, თუ ის ამას დაარღვევს. ანუ ვადებში თუ არ გადაიხდის თანხას. მოხდა ისე, რომ დაახლოებით 4-5 თვის განმავლობაში 1 ცენტიც არ გადაურიცხიათ ინდივიდუალური ბინაჩვენებლობა ლომასათვის, აგვისტოში გადარიცხეს, ასე ვთქვათ, ორი თვე და აქვე უნდა აღნიშნო, რომ აგვისტოს თვიდან ფაქტიურად ბატონი გოჩა მათ ჩამოაცილეს ხელმძღვანელობას, თვითონვე აწარმოებდნენ მშენებლობას, რემონტს, ანუ თავის თავზე სვის კაპიტალმა და აი ამ კომპანიამ, რომელიც არის არქი, თვითონ აწარმოებდნენ ყველაფერს, ბუღალტრულ საქმიანობას, ყველაფერს ამით იყვნენ დაკავებული და დადგა სესხის ბოლოვა და 2012 წლის ნოემბერი და დაახლოებით $450,000 არ ჰქონდა მიღებული ლომას. ბუნებრივია, ამხელა თანხების დანაკლისის პირობებში ისინი ვერ შეასრულებდნენ იმ ვალდებულებას, რომელიც ჰქონდათ მოქალაქეებთან აღებული, ამიტომ სვის კაპიტალმა მომენტალურად უკვე დაარიცხა 48%, ანუ 24% უცებ გახადა. მაშინ როდესაც მას ჰქონდა ვალდებულება უნდა გადაეხადა ყოველთვეში თანხა და არ იხდიდა ამ თანხას, თვითონ ანუ სპეციალურად მიიყვანეს აქამდე ეს, ასე ვთქვათ, ესეც თაღლითური სქემის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია და ამის შემდგომ ამხანაგობის ქონება დარჩა, დადგა რეალურად დაკარგვის საფრთხის ქვეშ და სვის კაპიტალთან, ასე ვთქვათ, მოლაპარაკების შემდგომ ლომა იძულებული გახდა მოეძებნა სხვა კომპანია, რომლისგანაც აიღებდა სესხს ბევრად უფრო კაბალურ პირობებში, რომელსაც გადაფარავდა სვის კაპიტალის, ასე ვთქვათ, რომ ეს მშენებლობა მთლიანად არ დაეკარგა და ასეთი კომპანია იქნა მოძებნილი, ეს იყო შპს ფენიქსი, რომლის დამფუძნებელი არის შაჰრამ შამერ რაჯაბი, არაქართველი ირანელი მოქალაქე, რომელთანაც დაიწყო მოლაპარაკება, იქაც ასე ვთქვათ დობის ფაქტორი მოქმედებდა, უნდა გითხრათ, რომ მათ შესთავაზეს ამ კომპანია ფენიქსმა, რომ სესხის ხელშეკრულება გაფორმდებოდა, გაფორმდებოდა ნასყიდობის ხელშეკრულება გამოსყიდვის უფლებით და დაპირდნენ, რომ ერთი თვის განმავლობაში იმ პირებს, ბატონ გოჩას და სხვა ადამიანებს, ვინც ეს ქონება შეიძინა, საშუალება ექნებოდათ, ასე ვთქვათ, გამოესყიდათ იგივე თანხაში. თანხა იყო დაახლოებით $1,900,000 და გარკვეული პერიოდის შემდგომ მას მისცეს თანხა 810,000, რომელიც მთლიანად დაფარა ინდივიდუალური ბინაშენებლობის ამხანაგობამ, ლომამ და გადაურიცხა სვის კაპიტალს, ანუ სვის კაპიტალთან გასწორდა. მაგრამ როდესაც დადგა დღის წესრიგში საკითხი, რომ ქონება გამოესყიდათ, რეალურად ეს აღმოჩნდა მხოლოდ ფორმალური მოლაპარაკებად, არა რეალურად ასე იყო ხელშეკრულებით და დალაპარაკებით, რომ ერთ თვეში მიეცემოდა ამ ლომა საშუალება, რომ გამოესყიდათ ქონება და გამოსყიდის ნაცვლად მას შესთავაზეს, რომ 3 მილიონად უნდა ეყიდათ უკვე ეს ქონება, რაც იყო აბსოლუტურად კაბალური, თვართმარცვლური და ფაქტიურად ამ ორმა კომპანიამ აღნიშნული საუბარი არის სვის კაპიტალზე და ფენიქსზე, ინდივიდუალური ბინაჩვენებლობის ამხანაგობა ლომა ბატონი გოჩას ხელმძღვანელობით მიიყვანეს, ასე ვთქვათ, სრული გაკოტრებამდე. მათ აქვთ ვალდებულება მოქალაქეებთან, მე ვიცი ამ ადამიანის და იმ ადამიანების, ასე ვთქვათ, მოქალაქეობრივი პოზიცია, ვინც ერთად მუშაობდნენ, მან მომმართეს მე განცხადებით და ჩავთვალე, რომ ეს საკითხი უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, გამოტანილი ფართო სამსჯავროზე. აღნიშნული საკითხი არის გადაცემული, განცხადება აქვს შეტანილი საგამოძიებო სამსახურში ფინანს სამინისტროს და მე მინდა აქედან მიმართო ფინანს სამინისტროს, საგამოძიებო სამსახურს, მთავარ პროკურატურას, დეტალურად დაინტერესდნენ თუ როგორ მოხდა ის, რომ ხელშეკრულების პირობებში, როდესაც ამხელა თანხას $26,000 ახდევინებს კომპანია
იმ შუამოვალ კომპანიასთან, რომელმაც გაუფორმა ხელშეკრულება, რომელთანაც რა თქმა უნდა დობით იყო ლომა ბატონი გოჩა და როგორ მოხდა ის, რომ რეალურად ცხოვრებაში ეს კომპანია, ეს ხელშეკრულება აღმოჩნდა კაბალური და ფაქტიურად ადამიანი მიიყვანეს თვითმკვლელობამდე და რომ არა მეგობრების და ახლობლების ჩარევა შეიძლებოდა დღეს ბატონი გოჩა ჩვენს გვერდით არ ყოფილიყო იმის გამო რომ მასაც უდიდესი პასუხისგებლობა და მე ვფიქრობ რომ ასეთი ცნობილი ადამიანები რომლებიც ჩვენს ქვეყანაში არ არიან ბევრნი იყვნენ ბევრი ძალიან კარგია მაგრამ რეალობა ასეთია მე ვფიქრობ რომ სახელმწიფო გვერდში უნდა დაუდგეს და ამ თაღლითურ სქემას რომელსაც თუ ამ შემთხვევაში შერჩევათ ეს კიდე მერამდენეთ ეს კიდე რამოდენიმეჯერ განმეორდებოდა ამ ადამიანების კატეგორიას მიემატება ათასობით ადამიანი რომლებიც ასე ვთქვათ დაკარგავენ ქონებას და იმ ყველაფერს ასე ვთქვათ რასაც ქვია ადამიანური ასე ვთქვათ ღირსება და პატივისცემა საზოგადოების თვალში ამიტომ მე ჩავთვალე ჩემი თავი ვალდებულად როგორც თუნდაც მოქალაქე როგორც პარლამენტის წევრი როგორც ფეხბურთის გულშემატკივარი და ის კაცი რომელმაც წლების განმავლობაში ჩვენს ერთ უდიდესი სიხარული მოუტანა აი ამ გაჭირვების დროს სახელმწიფოებრივად ინსტიტუციონალურად რა თქმა უნდა გვერდით უნდა დაუდგეთ და მათ შორის თქვენი როლი ძალიან მნიშვნელოვანია მე ვფიქრობ ჟურნალისტების რომ თქვენ ეს თემა უნდა გამოიტანოთ სამჯავროზე რათა საზოგადოებამ გაიგოს რომ ასეთი თაღლითური სქემები ჩვენს მოქალაქეებთან თუ აქამდე შერჩენიათ მაქსიმუმ უნდა შევეცადოთ რომ აწი აღარ უნდა მოხდეს ეგეთი რამე და აღარ უნდა შერჩეთ ამ კომპანიებს. კი ბატონო, მე ვფიქრობ ეს თქვენი შესაძლებელი იყო და ეხლა გეტყვით მაშინ. მე მგონი ამომწურავად ვისაუბრე. გავიგეთ. ეხლა თქვენ გინდათ რომ უშუალოდ ტელევიზიისთვის კარგით. უნდა გითხრათ რომ მიკროსაფინანსო ინსტიტუტები, რომელიც საქართველოში სოგუებივით არიან მომრავლებული, მათ შორის სვის კაპიტალი, შპს ფენიქსი, დაკავებული არიან ჩვენი მოქალაქეების ხელოვნურად გაკოტრებით და გაყოლების ძით, რითაც მოქმედებენ თაღლითური სქემებით, სთავაზობენ თვითონ ხელშეკრულების გაფორმებისთვის თავისივე კომპანიას, რომელიც აკეთებს ხელშეკრულებას და შემდგომ როგორც წესი აღმოჩნდება ხოლმე ეს ხელშეკრულება არის თვალთმაქცური და კაბალური. თვითონ არ ასრულებენ პირობებს და ერთი წლის ან რაღაცა პერიოდის შემდგომ რაც აიღებს ეს ასე ვთქვათ ინდივიდუალური ფინანსების სამხანაგო იქნება შპს იქნება აღმოჩნდება ხოლმე რომ ერთი წლის შემდგომ ამ კომპანიებს თავად არ აქვს შესრულებული ასე ვთქვათ ვალდებულებები და იქეთ არიცხავენ გაორმაგებულ პროცენტებს და ასე ვთქვათ ფაქტიურად მიყავთ გაკოტრებამდე ქართული კომპანიები და ასე ვთქვათ ქართული მეწარმეები. აი ეს შეიძლებოდა რომ მოკლედ მიმართეს უკვე კომპანიაზე. კი ბატონო, მე გითხარით, რომ სვის კაპიტალმა შესთავაზა არქიჯგუფი, რომელმაც გაუკეთა ხელშეკრულება, გადაუხადა არქიჯგუფს $26,000 ბატონი გოჩას კომპანიამ და შემდგომ აღმოჩნდა, რომ ეს ხელშეკრულება იყო თვალთმაქცური და კაბალური და ხელშეკრულების შესრულების სანაცვლოდ თვითონ სვის კაპიტალმა დაარღვია ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებები, რამაც გამოიწვია აღნიშნული კომპანიის ფაქტიურად გაკოტრება. ეს არის მოკლედ მე მგონი ამაზე. საგამოძიებო ორგანოებს მიმართეს, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს, სადაც დაწყებული არის აღნიშნული საკითხთან დაკავშირებით მოკვლევა და ეს არის საგამოძიებო ორგანოების კომპეტენცია. მე ვფიქრობ, რომ პროკურატურა ჩაერთვება როგორც ზედამხედველი გამოძიებაზე და ვფიქრობ, რომ აღნიშნული საკითხი არ უნდა დარჩეს სახელმწიფოსგან, ასე ვთქვათ, კაცრი რეაგირების გარეშე. ეხლა შემდგომარეობაში ყოფნა ეხლა ცოტა უხერხულია. რა თქმა უნდა, ამ ნაბიჯის გადადგმა ძალიან გამეჭირდა, მაგრამ უკიდურესად ისეთ სიტუაციაში მე მეყვანდეს, რომ სხვაგზა არ დამეტოვეს. ყოველთვის ფიქრობდი, რომ ადამიანების შორის საქართველოში მე თვითონ ყოველთვის შეიძლებოდა მოლაპარაკება სასამართლოს და რაღაც ძალოვანი სტრუქტურების ჩართვის გარეშე. აქ არის ნდობის საკითხი. ნუ რა ვიცი, ესე ვარ გაზრდილი, რომ რა თქმა უნდა, იქ ხელის მოწერა
რა დოკუმენტები შედგენა ეს თავი და მნიშვნელოვანი არის, მაგრამ არის კიდევ პირადი ურთიერთობები და ადამიანური დამოკიდებულება. ხო მე ამ ადამიანებთან მივედი როგორც კომპანიონი. ბატონ დავითს ნუ ყველაფერი ზუსტად თქვა ბატონ დავითმა, მაგრამ აი ხარიყო 24%-ზე ლაპარაკი. იქ არის 48%-იანი სესხიმქო მომწეს. მაგრამ დავჯექი, გავითვალე ყველაფერი და ნუ მივხვდი რომ ეს არ მომიტანდა რაღაც დიდ მოგებას, მაგრამ ვიჭექი სახში სამუშაო არ მქონდა. მე უთმე მე ვფიქრე ნუ რა რაღაცა ბოლოს და ბოლოს ერთ სართულ ერთ სადარბაზოიანი, ათ სართულიანი სახლი უნდა ავაშენო, ხო? ჩემი თავის იმედი მქონდა რომ ახლა მე დღე და ღამე დილიდან გამემდე შემიძლია ვიდგე და საქმეზე საქმის ერთგული ვიყო და ვაწარმოე ეს საქმე და გადავწყვიტე რომ მომეკიდა ხელი. 48% როგორ იყო ახლა ბატონ დავით შეცდომა არ დაუშვია, 24% იყო ფულადი და დანარჩენი იყო არა იმითი რა ფართებით უნდა გადამეხადა და მთლიანობაში გამოვიდა და 48%. მივიდნენ იქამდე. Ну ეს იყო შეგნებულად, არის კიდე სხვა კომპანიები, რომლებიც მე ვიცი, საჭირო მომენტში იმათაც დაუძახებ იმ კომპანიებს, რომლებსაც ანალოგიური საქმე გაუკეთეს. გაკოტრებაზე მუშაობდნენ. ეხლა მე არა ვარ იმასაკის, რომ ეს უცბად გადამეწყვიტა და მოსულიყავი, ხო? ფინანსისტებთან, იურისტებთან ყველასთან ერთად გავიარე, მათთან ერთად ვთქვი, რომ თუ მე ისეთი შეცდომა მაქვს რამე დაშვებული, რომ აქ ჩემი ბრალია, აქ ერთი და ორი დღე არა მაქვს ნამუშევარი ამ საქმეზე, თვეები მუშაობ. ძალიან გამოსილი ადვოკატები მყავს, ფინანსისტებსაც ჩავახედე და სულ ყველა მეუბნება, რომ აქ არის სუფთა თახლითური სქემა. მიუმართე ახლა ჩემს ნუ მთავრობას, რა თქმა უნდა, ფინანსთა პოლიციას და თქვენთანაც ხომ მაქვს, რომ რაღაცნაირად მიაწოდო, ნუ ჩემ მაგალითზე სხვემაც გაითვალისწინო, რომ ამათან ესე დადებული ხელშეკრულებები ნადობა არ შეიძლება. ვფიქრობ, რომ თავიდანვე ჩადებული იყო ყველაფერი, რომ გავეკოტრებიო და წაერთმეათ. არ ყოფნით, მე წავედი როგორი ახლა 48%-ის გადახდა, მე რა გამიხადეს 96, ყველაფერზე მივყვები, მაგრამ საბოლოოდ ვიგრძენი, რომ აქ პროცენტებზე არისო ლაპარაკი, ამაც უნდა ტელეკონების სარწმუნოება. და გადავწყვიტე და სხვა გზა ვერ ვნახე, მივედი ბატონ დავითთან და ვთხოვე, რომ რამენერად გაეკეთებია ეს პრესკონფერენცია. იქ ფინანსთა პოლიციაშიც ვიყავი, იმათაც ვთხოვე და ახლა იმის იმედი მაქვს, რომ სამართლებმა ბოლოს და ბოლოს უნდა იზეიმოს. ხო არ შეიძლება ადამიანებს ესე დობა გამოგიცხადოს ადამიანმა და იმას წაართვა ისედაც კაბალურ პირობებში და იმაზე თანახმა იყოს და მე ის არ გეყოს და მთლიანად ყველაფრის წარმება მოინდომა. აი სურათი ჩემთვის ესეთია რა. არა, ეხა დაგადაღებულია და მიდის დავა სასამართლოში.